დღეს სენაკს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე სტუმრობდა. მან სენაკელებს ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გურამ მისაბიშვილი წარუდგინა. მანამდე კი პარლამენტის თავმჯდომარემ ხელისუფლების მიერ ამ წლების განმავლობაში განხორციელებულ რეფორმებზე გაამახვილა ყურადღება და სამამავლო გეგმებზეც ისაუბრა. ყველა ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, ხარდაჭერისთვის. Ყველა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ერთად ვართ და ჩვენი ერთად ყოფნა, ჩვენი ერთად გომა, თქვენი მხარდაჭერა არც ამ შეხვედრით დასრულდა და არც ამ შეხვედრით დამთავრდება. ეს არის ის, რაც წლების მანძილზე გრძელდება და კიდე წლების მანძილზე გაგრძელდება. და ამ ჩვენი ერთად გომის, ჩვენი ერთად ბრძოლის საბოლოო ამოცანა და მიზანი არის ის, რომ საქართველო იყოს უკეთესი ქვეყანა და საქართველო იქნება უკეთესი ქვეყანა, როდესაც ამ ქვეყანაში ყველა ოჯახი იცხოვრებს უკეთესად, ყველა ადამიანი იცხოვრებს უკეთესად და ყველა ოჯახი იცნობს მეტსარგებელს და მეტკეთილდღეობას. ჩემიც და ჩვენი პარტიის და ყველა ჩვენგანის ხედვა ეს არის: ყოველთვის ვიხედოთ წინ, ყოველთვის ვიარავთ წინ და ყოველთვის ვილაპარაკოთ არა იმაზე, რა გავაკეთეთ, არამედ იმაზე კიდე რას გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქვეყანა იყოს უკეთესი და ხალხი ცხოვრობდეს უკეთესად. ამიტომ ყოველთვის ვილაპარაკოთ მომავალზე, მაგრამ ხანდახან, იშვიათად, მაგრამ ხანდახან არის მომენტები, როცა წარსულიც უნდა გავიხსენოთ. Unda gavtsenot ara imitoro tsarsuli davabrunot mertsa damiparos is tsarsuli davabrunot 10 tsilis tsin romelitsilo magra gavtsenot imitom ro miuvdet saidan moudivart ragza gaviaret da said unda tsavilet dges sakartvelo aris kvakvana vidre ipo 8 tsilis tsin imitoro 8 tsilis tsin chven viqavit უიმედო ჩაგნელებული დანგრეული ქვეყანა. 8 წლის წინ ჩვენ ვიყავით ქვეყანა, სადაც ხალხს მოსაგამოების ეშინოდა. 8 წლის წინ იყო ქვეყანა, სადაც ქუჩაში ვერ გამოხვიდოდი, იმიტომ რომ გზაზე ვერ გაივლიდი და თუ გაივლიდი, კიდე ყოველ ნავიჩში ვიღაცა გაგაჩერებდა ინსპექცია და ფულს მოგთხოვდა. 8 წლის წინ იყო ქვეყანა, სადაც აქ სენაკში სკოლა დამთავრებული ბავშვი სულროგენიოსი ყოფილიყო, ვერ ჩააბარებდა ეგრეთ წოდებულ პრესტიჟულ ფაკულტეტებზე თბილისში. რატო ვერ ჩააბარებდა? ჭკუ არ ჰქონდა თუ განათლება არ ჰქონდა? იმიტომ ვერ ჩააბარებდა, რომ ფული არ ჰქონდა მის მშობლებს, რომ იქ ფული გადაეხადა და ისე მოეწყო თავისი შვილი. აი ეს ქვეყანა იყო 8 წლის წინ. აქედან დაიწყეთ ჩვენ ჩვენი ქვეყნის მშენებლობა. და ამიტომ ვიმეორებ, მიუხედავად იმისა, რომ მართლა ძალიან ბევრი გვაქვს გასაკეთებელი და ბევრი პრობლემა გვაქვს მოსაგვარებელი, დღეს საქართველო არის უკეთესი ქვეყანა და ამ უკეთესობას ყველა ჩვენგანი გზნობთ და ჩვენი ამოცანაა, რომ ის პრობლემებიც, რომელიც დღეს გვაწუხებს, ისევე მოვაგვაროთ, როგორც ის რაც გვაწუხებდა 8 წლის წინ, რომ ისევე ვიგზნოთ უკეთესობა 3 და 4 წლის მერე ამ პრობლემებზე, როგორც დღეს გზნობთ უკეთესობას იმ პრობლემებთან შედარებით, რაც მე ახლა ჩამოვთვალე. ჩვენ შევძელით ის, რომ შევქმენით ქართული სახელმწიფო და ეხლა მოვიდა იმის დრო, რომ ქართული სახელმწიფოს არსებობის სიგეთე იგზნოს ყველა ოჯახმა. იმიტომ რომ ყოველთვის ჯობია აწყობილ ქვეყანაში ცხოვრება, ვიდრე დანგრეულ ქვეყანაში ცხოვრება და ეს უნდა მივიდეს ყველა ოჯახამდე. არის რაღაცები, რაშიც უკვე მოვიდა. ყველამ ვიგზენით, რომ აწყობილი ქვეყანა ჯობია, სადაც პოლიცია გიცავს და სადაც არ გეშინია ღამე სახლში სახლის გათევის. ყველამ ვიგზენით, რომ აწყობილი ქვეყანა ჯობია, როდესაც სინათლე გაქვს და სიბნელეში არ ხარ. ყველამ ვიგზენით, რომ აწყობილი ქვეყანა ჯობია, როცა ფულს არ გთხოვენ, ყველაფერში კორუფცია არ არის და შეურაცხყოფას არ გაყენებენ. ყველამ ვიგზენით, რომ აწყობილი ქვეყანა ჯობია, როცა გაყინული 7 ლარის მაგივრად 140 ლარზე ავიდა პენსია. ყველამ ვიგზენით, რომ აწყობილი ქვეყანა ჯობია, როცა სკოლა რემონტდება და ბავშვები ნორმალურად სწავლობენ და ნორმალურად ჩაბარების საშუალება აქვთ. ეს ხო ყველამ ვიგზენით, რომ სახელმწიფოს არსებობა უკეთესია, ვიდრე ის ნანგრევები, რომელიც იყო 8 წლის წინ. მაგრამ აქ რომ მოდიხართ და თვალებში გიყურებთ და ხედავ, რომ ხარს მიჭერთ, ეს იცით, რამხელა ადამიანური პასუხისგებლობა და რამხელა ადამიანური ვალია ჩემთვისაც, გურამისთვისაც და ყველა ჩვენგანისთვის ეს მხარდაჭერა. ამიტომ როცა ადამიანი მოდიხარ და ხალხს უყურებ თვალებში, არ შეიძლება არ გინდოდეს ყველა პოლიტიკა გვერდზე გადავდო სუფთა ადამიანურად, არ შეიძლება არ გინდოდეს, რომ ამ ხალხისთვის მეტი გააკეთო, რომ მეორეჯერ რო ჩამოხვალ და მეორეჯერ შეხედავ თვალებში, ის კი არ გითხრან, რომ რატო არაფერს არ მიკეთებ და რატო არაფერი არ გამიკეთე, ის გითხრან, რომ აი რაღაცა გაკეთდა, რაღაცა ნაბიჯი წინ გადაიდგა, მადლობა და მოდი ახლა კიდე წინ წავიდეთ. მოცანა არის, რომ ჩემი პარტიის სახელით, ნაციონალური მოძრაობის სახელით სენაკში წარმოგიდგინოთ მაჟორიტარობის კანდიდატად ადამიანი, რომელსაც ვფიქრობ წარმოდგენა არ ჭირდება ნამდვილად. მაგრამ იმის გამო, რომ დავიცვათ
ფორმალური პროცედურა მაინც წარმოგიდგენთ ნაციონალური მოძრაობის სენაკის მაჟორიტარობის კანდიდატს ბატონ გურამ მისაბიშვილს. ავარჩიეთ ერთადერთი რამის მიხედვით, რომ არის ადამიანი, რომელმაც იცის თავისი რაიონი, რომელსაც უყვარს თავისი რაიონი, რომელმაც იცის რააც უხებს სენაკს და იცის რა უნდა გააკეთოს. და არის ადამიანი, რომელიც წლებია უკვე შრომობს და საქმეს აკეთებს თავისი რაიონისთვის. აი ეს არის ჩვენი მთავარი კრიტერიუმი. ავირჩიოთ ადამიანი, რომელმაც იცის რააც უხებს ხალხს და რომელსაც შეუძლია ამ პრობლემების მოგვარება და შეუძლია ის, რომ ხალხი იყოს უკეთესად. აი ეს არის მთავარი და ამ ნიშნით ყოფს ჩვენ გურამი არჩეული და დასახელებული და იმედია, რომ ამ ნიშნით დაუჭერთ თქვენს მხარს. ძვირფასო სენაკელებო, შემო ძვირფასო ადამიანებო, უმრავლესად მინდა თითოეულ თქვენთანაც უმესი მადლობა მოგახსენოთ მომზადებისათვის. მიუხედავად ისეთი ცუდი ამინდისა, მომზადდით, გოჩი დაგვიდექით, ამიტომ მინდა უმესი მადლობა გითხრათ. ასევე მადლობა მინდა ბატონ დავის უთხა მომზადებისათვის და იმ წერანდებისათვის, რომელიც მან წამოაყენა თქვენ წინაშე. მე ერთი რამე მინდა გითხრათ, როგორც ბატონ დავის, ასევე ჩვენს ნაციონალური მოძრაობის პარტიას, ასევე თითოეულ თქვენთანაც. კვე კარგად იცით, რომ მე არ ვეკუთვნი იმ ადამიანთა კატეგორიას, რომელსაც შეუძლია ადამიანის გულისყივილი და ადამიანის ტკივილი გულთან არ მიიტანოს და აღარ ეზიაროს. მე გაცმულებთ იმაში, რომ როგორც დღემდე გამიკეთები, ასევე მომდევნო 4 წელიწადში თუ რა თქმა უნდა თქვენი ხარდაჭერა მეტყება და ამირჩიოთ, დარწმუნებული ხავით იმაში, რომ ჩემი საქმიანობა, რაც დღემდე გამიკეთებია, გაათმანდება და გააკეთდება, იმიტომ რომ მე კარგად ვიცი, რაც ნიშნავს ერთხელ გამოცხადებული ბდობა თქვენს მიერ და კარგად ვიცი, რაც ნიშნავს მეორედ გამოცხადებული ბდობა, იმიტომ თქვენ ერთხელ უკვე გაუმიცხადეთ მე ბდობა და მე ბედნიერი ვარ, რომ თქვენ აქ მომზადეთ ესეთი საოცარ ლაღი განწყობით, რომ ერთხელ გამოცხადებული ბდობის გარკვეულ წილად ალბათ ანგარიშისაა ის, რომ თქვენ ასე გულწრფელად მომზადეთ დღეს შეხვედრაზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთმანეთის თანადგომით, თითოეული თქვენთანგანის ხარდაჭერით, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმ მთავარი სლოგანის შესასრულებლად, რომელსაც ჰქვია ჩვენი პარტიის სლოგანი, ანუ მეტი სარგებელი ხალხს. დარწმუნებული ვიყავით იმაში, რომ ჩემი შესაძლებლობის მაქსიმუმს გავაკეთებ ამისათვის. უღმესი მადლობა ყველაფერს. რა თქვა, ყოველი არაფერი არ უთქვია შვილო, რა თქვა, ყველაფერი მართალი თქვა. ღმერთმა არ ნუ მოაბრუნოს ის დრო. ის დრო ნუ მოაბრუნოს, ღმერთმა ჯაბარო დათარეშობდა და ოჯახში რო არაფერი არ დაგვიტოვეს. უფალ ვთხოვ, რომ წინ ვიაროთ როგორც მიმდივარ ეს.